Mogę sa vám robiť oľahčie, ja vám ako prebohu video, ale som zaujme var mišu. Tad ga šonu, ak zelebt 7 zepis video, kako ti lebis kurs, kada v divart, kide verta hal video, kako ti lze, sa hal to debit rogurno tavšalot 7 zepši, a raz ačiro formate bi. Aj rogurc chedak, čia vám ako prebohu 7 zepis, kačnia ramodeni me formate, kod sa maz davac webit, a kari su vám ravi formate bi, da tu čo romeli me madgeni arkčir deba, pirova drikši, unda ga usnat 7 zepi, a mi šengu gada vide toolši, šemdek options, šemdek davačirot 7 zep, და აი აქ როგორც ხედავთ, აწერია KHD content menu. ანუ შემავსებელი, ესე ვთქვათ, კონტენტები menu-ში. შეგვიძლია წავშალოთ ნებისმიერი მათგანი. შემდეგ დავაჭერთ apply, შემდეგ OK-ს, გავთიშოთ 7zip და ვცადოთ ხელახლა. როგორც ხედავთ, ჩიგნით არანაირი menu აღარ არის უკვე content menu-დან. ამის შემდგომ როგორ უნდა აღვადგინოთ ის? ჩაულებრივად გავხსნით ისევ ასე ვთქვათ 7zip-ს, დავაჭერთ tools, დავაჭერთ options, გადავალთ 7zip-ში და იგივენაირად ხელახლა მოუნიშნავთ ასე ვთქვათ ყველა ფაილს, ჩემო მეგობრებო, რომელიც რამოდენიმე წამის წინ ჩვენ გავაუქმეთ. ჩვენ უნდა დავაჭერთ ისევ apply-ს, okay-ს, გავთიშავთ 7zip-ს და ჩავრთავთ ხელახლა. როგორც ხედავთ, იგივენაირად დაემატა ყველანაირი ასე ვთქვათ content menu შემადგენლობაში. ესათვის კი სულ ეს იყო რა თქმა უნდა და მასწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. 1207